ბათუმის დედათა და ბავშვთა ჯანდაცვის ცენტრის ექიმებს პაციენტის ახლობლები უჩივიან. რუსუდან ფუტკარაძის ოჯახის წევრები მედპერსონალს უყურადღებობაში ადანაშაულებენ. მათი განცხადებით, ექიმების დაუდევრობამ ახალშობილის გარდაცვალება გამოიწვია. 23 წლის რუსუდან ფუტკარაძე საავადმყოფოში შემშობია, რომ ტკივილები სოფელში ქუნეთიდან მიიყვანეს. პაციენტის მეუღლის განცხადებით, მშობიარეს მდგომარეობა ნორმალური იყო. მოგვიანებით ექიმმა პაციენტს საკეისრო კვეთა გაუკეთა. ოპერაციის შემდეგ კი მეუღლეს აცნობეს, რომ ბავშვი გარდაცვლილი დაიბადა. ექიმებმა მშობიარეს საშვილოსნოდ წამოკვეთეს. მათი განცხადებით, ბავშვი სტაციონარში შესვლისას უკვე გარდაცვლილი იყო, რაც ექოსკოპიურმა გამოკვლევამ დაადასტურა და ოპერაცია დედის სიცოცხლის გადასარჩენად ჩატარდა. ამჟამად პაციენტის მდგომარეობა სტაბილურია. გაშინჯვამდით იყო და გაშინჯვის შემდეგაც იყო სტაბილური მდგომარეობა. მისი ქმარი, ახლომახლო აქ არავინ არ ვიყავით, წავიდა და ორი საათის განმავლობაში რაღაცნაირად შეიცვალა საქმის ვითარება. არ ვიცით რა